თვითფრინავის იძულები დასმისა და კრიტიკული ჟურნალისტის დაპატიმრების შემდეგ ლუკაშენკომ სოფლიოს და მათ შორის ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს ყურადღებას მიიპყრო. ოფიციალური თბილისის რეაქციაში თვალშისაცემი მისალოცი სიტყვები იყო. დღეს უკვე ცხადია, რომ ლუკაშენკო, რომელმაც დასავლეთსა და რუსეთს შორის თავისებური ლავირების პოლიტიკით გაითქვა სახელი, ძალაუფლების ლეგიტიმაციის ყველა ბერკეტი დაკარგა. მისი მმართველობა პრეზიდენტ პუტინის ავტორიტარული რეჟიმის დანამატი გახდა. Უკვე ერთი წელია, რაც ბელორუსში პროტესტი არ წყდება. მშვიდობიანი მოქალაქეები საპრეზიდენტო არჩევნებიდან ერთი წლის შემდეგაც ამ არჩევნების შედეგების გადახედვას ითხოვენ. Ამ პროცესს ეწირება ბევრი ადამიანი, რომელიც ან ციხეში ხვდება, ან სულაც ციხიდან ცოცხალი ვერ გამოდის. Დროები ჟურნალისტი მართა არდაშელია, მათ თბილისშიც შეხვდა. Сердца перемен, мы ждем перемен. В трехместной камере в какой-то момент нас было 11 человек. Следователи сами не понимали, для чего нас привезли, потому что что нам предъявить, они не знали. Но им было четкое указание, что надо этих садить. Мы те, кто на особом контроле. Они так и называют нас, контрольные. Потому что мы враги народа. Все морально были готовы к тому, что в конце концов мы все там окажемся. Просто пришла наша очередь. Мы хотим свободы. Мы хотим, чтобы президент, бывший, который проиграл выборы, чтобы он оставил этот пост и ушел. Всего лишь. Мы не хотим никаких войн, мы не хотим никаких переворотов. Ამ წელს გაუმართლა. Ისინი საქართველოში არიან და თავს უსაფრთხოდ გრძნობენ. ბელარუსის საგამოძიებო უწყებამ კი ციხეში გარდაცვლილი აქტივისტის, ვიტოლდ აშურკის სიცოცხლის ბოლო ეპიზოდი გამოაქვეყნა. Მას 5 წელი ჰქონდა მისჯილი ლუკაშენკოს წინააღმდეგ საპროტესტო აქციებში მონაწილეობისთვის. Აშურკი კოლონიიდან წერდა, რომ ბელარუსის ციხეებში პოლიტპატიმრებს ყვითელი სამკლავურის ტარება უწევთ, როგორც ებრაელებს საკონცენტრაციო ბანაკებში. Добрый день, меня зовут Роман Протасевич. Вчера я был задержан сотрудниками МВД в национальном аэропорту Минск. Сейчас я нахожусь в сезон номер 1 города Минск. Лукашенко с режимом СМИР საერთაშორისო სამგზავრო თვითმფრინავის მინსკში იძულების წესი დასმის შედეგად ტელეგრამის არხ ნეხტას ყოფილი რედაქტორის აქტივისტის რამან პრატასევიჩის დაპატიმრებამ კორონავირუსთან ბრძოლაში გართულ ცივილიზებულ სამყაროს კიდევ ერთხელ შეახსენა პრობლემები, რომლის წინაშე დემოკრატია პოსტსაბჭოთა ქვეყნებში დგას. Putinisa da Lukashenkos mier oponentebis gasagonat ramdejerme mkapiot iqo gatskhadebuli rom tundats chvens territoriaze arimqopelodet chven maints moqtsdebit. Rats khteba aris upro parto tendentsiis natsili romelshit zivitadad Rusetia gareuli. Bitvinenkos mkvelobas Skripalebis moqtsamloa Checheni Kartvelis mkveloba Berlinshi sabotaji da apetkeba Chekhetshi da akhva tvitkinavis keisi. Scaus კვეთებაზე უნდა იყოს მკაფიო პასუხი, არავის უნდა გაუჩნდეს აზრიც კი, რომ ეს არის პოლიტიკის გატარების ახალი და მისაღები ფორმა. Ოპონენტებთან ბრძოლის ლუკაშენკოს ამ მეთოდს უკვე უწოდეს სახელმწიფო ტერორიზმი. Რეზონანსი, რომელიც პრატასევიჩის გადაცებას თანახლავს, სავარაუდოდ მისი გადარჩენის გარანტია იქნება. Ისევე როგორც საქართველოში უფრო ცნობილი ბელარუსის ვიტალი შკლიაროვისთვის, ის 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის შტაბში მთავარი კონსულტანტი იყო. Გასულ წელს ბელარუსის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ დედის სანახავად მინსკში ჩასული შკლიაროვი დააკავეს. Მან ციხეში 3 თვე გაატარა.
Mașin Rodesac, Dasavleti, Belarusis prezidentis khmedebebs ukiduresat gmobs da Minsk saheros sivrces uketavs. Sakartvelos sagareos sakmeta saministro Raineris Bortis shesakheb avrtselebs ganzkhadebas, romlis sherbilebul tonshi analitikosebi kartuli otsnebis mier archeul ar gaghizianebis politikis gagrdzelebas khedaven. Საქართველოს საგარეო პოლიტიკა ქართული ოცნების პირობებში არ არის გულწრფელი, როდესაც აფხაზეთის აღიარება, ოკუპირებულ ტერიტორიების აღიარება არ აღიარებას იშველიებს როგორც არგუმენტად. Ეს არის უბრალოდ შესაფუთი, იმიტომ რომ ადვილად გაყიდონ აი მათი ეს უმოქმედობა და არასწორი ნაბიჯები საქართველოს აზიანო ნაბიჯები მოსახლეობაში, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებთან. სინამდვილეში რეალური მიზეზი არის ის, რომ მათ არ უნდა აწყენინონ რუსეთს. Საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის წარმოსახვაში კი ალექსანდრე ლუკაშენკოს იმიჯი არასისხლიან ტირანთან, არამედ საბჭოთა მეურნესთან ასოცირდება, რომელმაც საქართველოს ოკუპირებული რეგიონები დამოუკიდებელ რესპუბლიკებად არ აღიარა. აღსანიშნავია, რომ ბელარუსი პრეზიდენტი ამ ვითარებაში გამონაკლისი არ ყოფილა. 2008 წლის ომის შემდეგ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის სუვერენიტეტს მხარი არც ერთმა პოსტსაბჭოთა სახელმწიფომ არ დაუჭირა, მათ შორის რუსეთთან ყველაზე დაახლოებულებმაც კი. Რეალურად აი ესეთ რაღაცა ჰიბრიდული მართველიდან ბაშარ ალ-ასადის ნაირ დიქტატორად გადაიქცა. Ანუ კონტექსტში განსხვავება ეს არის 2008 წელს. Სხვა ტიპის მმართველი იყო და ნელ-ნელა დეგრადირდა უკვე ასადისნაირ დიქტატორულ რეჟიმად. Აქედან გამომდინარე, დღეს ლუკაშენკოს მიერ თქვათ აფხაზეთის აღიარება ვერ იქნება ლეგიტიმური არგუმენტი იმისა, რომ არ დაუგმოთ ის ტერორიზმი და საჰაერო პირატობა, რაც ლუკაშენკომ ჩაიდინა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი ავტორიტარიზმსა საბრძოლას სწორედ ეს სოლიდარობა არის თავისუფალ ერებსა და თავისუფალ ქვეყნებს შორის. Машин ратом ერიდება რეგიონში ოდესღაც დემოკრატიის შუქურად გამოცხადებული ოფიციალური თბილისი ავტორიტარული რეჟიმის ლიდერს, რომელმაც საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ არაერთი დანაშაული ჩაიდინა. Ჯერჯერობით ბელარუსი დისიდენტებისთვის საქართველო ლუკაშენკოს დევნისგან თავის დასაღწევად უსაფრთხო ქვეყნად მიიჩნევა. Нашим смехом, в наших слезах, в пульсации вен.